მოგესალმებით, მე ვარ ქეთი დევაძე, ბავშვთა და ოჯახის ფსიქოლოგი. სერიოზულად ფიქრობენ იუსტატებში ან ევროპაში იმაზე, რომ ბავშვები ამ დისტანციური სწავლების დროს არიან ძალიან გადაღლილები და მათი ფსიქიკა ამ ხელას ეწოლოს უკვე ვეღარ უძლებს. ჩვენი რეკომენდაცია არის, თავადო ყველაზე ბოლო ასე ვთქვათ, რეკომენდაცია ფსიქოლოგებისგან და განათლების ექსპერტებისგან არის ის, რომ ბავშვები მაქსიმალურად იყვნენ ოფლაინ რეჟიმში და რას გულისხმობს ეს? Ჩვენ ხედავთ, რომ დღევანდელ დისტანციურ სწავლებით მუდმივად, თქვათ იგივე ზუმში თუ სხვადასხვა პლატფორმაზე ონლაინ გაკვეთილები უტარდებათ, მუდმივად ისინი არიან ჩართულები ასე ვთქვათ ონლაინ სივრცეში, ხშირად მასწავლებლებით მოუწოდებენ, რომ კამერები უნდა ქონდეთ ჩართული, რომ ბუნებრივი აკონტროლონ ისინი უსმენენ თუ არა, რას აკეთებენ და ისედაც, რომ რა თქმა უნდა რთულია შავ ეკრანთან და ჩაატარო გაკვეთილი. თუმცა კვლევარები გვეუბნებიან, რომ ეს ბავშვებისთვის არის ძალიან დიდი სტრესი. როდესაც ბავშვი რამდენიმე საათის განმავლობაში არის ახლო დაკვირვების ობიექტი, კამერაზე, ვიდეო თვალით და კამერაზე, ეკრანზე არის ასე ვთქვათ ახლო კადრით ნაჩვენები, მისთვის ეს არის ძალიან დიდი სტრესი. ის დაძაბულია მუდმივად, უყურებს საფუძველს, მუდმივად აკონტროლებს თავს. საკლასო ოთახში ბავშვი ასეთი დაკვირვების ობიექტი არ არის, ხო, ახლო კადრითად. ადამიანს აქვს უნარი, რომ აღიქვას სხვადასხვა სახის ხმაური, რომელსაც მე თეთრ ხმაურს უწოდებ, რადგან ერთ სივრცეში ადამიანს გვესმის ძალიან ბევრი სხვადასხვა ხმა. კონკრეტული ხმა შეიძლება იყოს დომინანტი, მაგრამ ძალიან ბევრი სხვადასხვა არადომინანტი ხმა შემოდის ხოლმე ჩვენი აღქმის ველში. და როდესაც ჩვენ შეგვიძლია ამ კონკრეტულ ხმაურს, ჩვენ სივრცეში ხმაურს ასეთი ისე გავუკლავდეთ, უკვე ვეღარ ვახერხებ თქვა არცი სხვადასხვა ადამიანის, არცი სხვადასხვა სივრცის თეთრი ხმაურის გამკლავებას, ახმას, ჩვენს გონებას, ჩვენს ფსიქიკას ასეთი უნარები არ გააჩნია. ბავშვისთვის, არა მარტო ბავშვისთვის, რთულია აღიქვას საკუთარი გარემოს ხმაური და სხვადასხვა იგივე თანაკლასელების თუ მასწავლებლების სივრცეში წარმოქმნილი სხვადასხვა ხმაური. ეს არის ძალიან რთული, ძალიან მატრამვირებელი ასე ვთქვათ სტრესორი ჩვენი ფსიქიკისთვის, ბავშვების ფსიქიკისთვის განსაკუთრებით. ამიტომ ზოგადი რეკომენდაცია არის ხოლმე ის, რომ ონლაინ პლატფორმები და გადავიმართოთ ოფლაინ პლატფორმებზე, იგივე თქვათ ძალიან პოპულარულია, რომ მასწავლებლები წერენ გაკვეთილებს და უგზავნიან ბავშვებს და ბავშვი თვითონ უყურებს, თქვათ ამ გაკვეთილ ცნობილთან ერთად, ვარ უცი მარტო და უგზავნის მერე, ის არ არის ონლაინ სივრცეში და შესაბამისად აი გამოუთავისუფლდა, ხო, ეს კომპიუტერთან გატარებული ასეთი ისე დრო და ამას უკვე იყენებს ბავშვი სოციალიზაციისთვის, ჩართოთ აკეთებს, თქვათ იგივე თანაკლასელებთან, ერთობიან, ერთად უყურებენ ფილმებს და ასე შემდეგ, რომელიც უფრო განსახი ჩანს თითქოს ამ ეტაპზე, ვიდრე ის ფორმა, რომელსაც ახლა ჩვენ ვიყავთ. სწავლობენ, სოციალიზაციას ვერ ახერხებენ, ვერც ამ კომპიუტერებთან. შესაბამისად ვფიქრობ, რომ აი ამის გადახედვა კარგი იქნებოდა.